ამომრჩევლების საერთო სია ისევ დაუდგენელი ამ განცხადებას ამომრჩეველთა ლიგა აკეთებს. ლევან ჩიკვაიძე ამბობს, რომ ხელისუფლებამ ერთიანი სია საჯარო შეგნებულად არ გახადა. ლიგის წევრების განმარტებით დაუზუსტებელი სია გაყალბების საშუალებას იძლევა. ამომრჩეველთა ლიგის აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს, რომ გაურკვეველია საზღვარგარეთ გასული ადამიანების ზუსტი რიცხვიც. ამიტომ ლიგა ხელისუფლებას მიმართავს, ქვეყნიდან გასულთა ზუსტი რაოდენობის შესახებ ინფორმაცია სასწრაფოდ მიაწოდოს. Ხელისუფლება მამორჩეველთა ერთიანი სია არ გახადა, საჯარო არ გამოაქვეყნა. Კაცრად ლიმიტირებული წვდომა ინფორმაციასთან, ისიც მხოლოდ ინტერნეტის საშუალებით. Რა თქმა უნდა, ვერ მოიტანს იმ შედეგს, რის პროპაგანდასაც ხელისუფლება აწარმოებდა სახელმწიფო კომისიის საშუალებით. Მინდა ყურადღება მიაპყროთ ასევე ამჩევერთა საერთო რაოდენობას, რომელიც 225,000-ით გაიზარდა 1 აგვისტოს სახელმწიფო კომისიისგან ცენტრალური საარჩევნო კომისიისთვის გადაცემის პროცესში. აშკარაა, რომ ხელისუფლება არჩევნების გაყალბებას აპირებს ძირითადი ორი კატეგორიის, უცხოეთში მყოფი ამომრჩევლისა და დაუდგენელი, ზედმეტად მიწერილი კატეგორიის გამოყენებით.